გამარჯობა. ეს გადაცემა მოგზაურის დღიურია, მე კი თორნიკებს უტური ვარ, მოგზაური და საფეხმავლო გიდი საქართველოში. გამარჯობა. მე ირა კირვალიძე ვარ, მოგზაური და ოფროუდერი. ვიყურეთ ძალიან ძალიან ბევრი თავგადასავალი გველის წინ. ეს კი ტოკიოა, ჩვენი მოგზაური ოქროსფერი რეტრივერი. გამარჯობა. ვიწყებთ ჩვენს შემდეგ მოგზაურობას, რომლის დანიშნულების ადგილიც არის ლეჩხუმი. ჩვენ ბათუმიდან წყალტუბოს მხრიდან მოვდივართ ლეჩხუმში, მაგრამ ჩვენს მოგზაურობას დავიწყებთ სოფელ ვერიშიდან. ჩვენი გეგმის მიხედვით გავემართებით ხვამლის მთისკენ და სად მოვინახულებთ რამდენიმე გამორჩეულ ადგილს. რაზე დავინახეთ? აბრა, რაჭის ჩანჩქერის. მანქანა დავტოვეთ დაბლა, 800 მეტრამდეა მოსასწრელი, არაფერი ისეთი არ არის, 15 ჩამოდიხავს და იშლება ასეთი საოცარი ხედი. ოცლები ჩამოვედით. და ძალიან გავგრილდი, ძალიან ვისიამოვნე. კარგი დასაწყისია უკვე მგონი ლეჩხუმისთვის, რა თქვი. და დარწმუნებული ვარ, უფრო მაგრად გაგრძელდება, ასე რომ სად ავიდეთ ისე უკან და გავაგრძელოთ გზა. რაჭიდან ვაგრძელებთ გზას. გავდივართ პატარ-პატარა ულამაზეს სოფლებს. ცაგერს. ლეჩხუმის ადმინისტრაციულ ცენტრს. ორბელის უზელტეხილის გავით უნდა გადავიდეთ ლაილაშისა და საირმის მხარეს. ზიდან ჩანს თაზე შეფენილი მურის ციხე, სადაც არის თავციხე და ორი კოშკი. მათი სახელებია დაუხტი, კამაგას და არგაუშვა. არსებობს ამ სახელების სხვადასხვა ვარიაციაც. როდესაც მტერი შემოვიდა და დაუხტი უნდა შემოდა პირველი, შემდეგ კამაგას ჯერით სადგებოდა. ეს ქართული საბრძოლო შეძახილია, რომელიც შეტევისას გამოიყენებოდა. ბოლოს, როდესაც მტერს გასაქცევად ექნებოდა საქმე, არ გაუშვას არ უნდა გაეტარებინა და მოესპო ბოლო. ჩვენი შემდეგი გაჩერება სოფელი ქვედა ღვირიშია. იქ ულამაზესი ჩანჩქერი უნდა ვნახოთ. მთავარი გზიდან გადახვევის შემდეგ გზა ცოტა ფუჭდება, მაგრამ მსუბუქი მანქანითაც არ უნდა გაგიჭირდეთ მოსვლა. ჩანჩქერთან სპეციალურად გაკეთებული გადასახედია, საიდანაც შესაძლებელია მთლიანად დავინახოთ ამ ჩანჩქერის მთელი დიდებულება. რაღაც სანახაობასთან მოვედით, რითვისაც მთავარი გზიდან გადმოუხვიეთ სულ რაღაც 1 კილომეტრით, გამოვიარეთ 800 მეტრი და მოვედით აი ასეთ მშვენიერებასთან, დავტრიალდეთ საირმის სვეტებთან. ულამაზესია, არ ვიცი. ნაცნაურ ფორმატს აქვს, რაც საუკუნეების მანძილზე ბუნებრივმა პროცესებმა გამოიწვია. საკმაოდ კარგად არის აკეთებული მოსასვლელი ბილიკი. ფეხით ძალიან მარტივია გამოლა, არის დასასვენებელი ადგილები და შესაბამისად, როცა თავზე მოდიხარ და ფეხით გიწევს უ რაღაც 800 მეტრი, ეს გამოლა რისკი არა, ძალიან ძალიან კარგია და აუცილებლად უნდა ნახოთ, ვინც მოხვდებით ლეჩხუმის მხარეს. ამ სვეტების ხედით დატკბობა შეიძლება ორი ადგილიდან. ერთი არის ეს, სადაც ჩვენ ახლა ვართ და მეორე არის ცოტა რთული სასიარულო. უნდა ახვიდეთ ზედა სოფელში. დავტრიალდეთ. დავტრიალდეთ. აი, იქით არის გადმოსახედი.
და აი ასე უნდა გამოვყოთ ტრის მასივს და იქიდან გადმოხედოთ ამ ყველაფერს ზემოდან. Ეს სოფელი ცნობილი იყო ძალიან მაგარი მშენებლებით, რომელი მშენებლებიც ამ საირმის ქვას ამუშავებდნენ და იყენებდნენ სამშენებლო მიზნებისთვის. Აი მაგალითად, ეხლა ჩვენ ვართ საუკუნეზე მეტი სახლის წინ. 1921 წელს არის ეს სახლი აშენებული და ძირითადად აქ იცოდნენ ესეთი სტილით აშენება სახლების. ქვედა სართული, პირველი სართული ყოველთვის იყო ქვით აშენებული, ხოლო მეორე სართულზე უკვე იყო ხის მასალა გამოყენებული. გასაკვირველია, ქვას მარტო სახლებისთვის არ იყენებდნენ. მოვინახულეთ ეკლესია, რომელიც აშენებულია ცოტა მოგვიანებით. იქ არის საფლავის ქვები. მაგალითად, ერთი გამოსარჩევია საფლავის ქვა, რომელიც ცოტა დაფარული იყო, მაგრამ მაინც საინტერესო ანგელოზის ჩამომჯდარია და ხელში უჭირავს წიგნი, სადაც ლოცვები წერია. ასევე მონახეთ ძველი საფლავის ქვები, სადაც სხვადასხვა ფიგურაა გამოსახული, ეს იქნება ანგელოზი თუ სხვა ბიბლიური გამოსახულებები. ვტოვებთ ამ გასაოცარ სოფელს, სადაც ყოველი ფეხის ნაბიჯზე წააწყდები ულამაზეს სახლებს. ეზოში შესასვლელ ჭიშკრებსა თუ უძველეს წყაროებს. დადებით ემოციებით დატვირთული ვესტუმრებით ჩვენთვის უგამორჩეულეს სოფელ ლაილაშს, სადაც ჩვენი პირველი მოსანახულებელი ადგილი ებრაელთა სინაგოგაა. შეიძლება ითქვას, რომ სოფელ ლაილაში სოფლიოში ცნობილია, იმიტომ რომ აქ არის აღმოჩენილი ლაილაშის ბიბლია, რომელიც დათარიღებულია 10 საუკუნით, ის აღმოაჩინეს 20 საუკუნის 40-იან წლებში, რომელიც სოფლიოში მხოლოდ რამდენიმე ცალია და მთელი მსოფლიო ზუსტად ამიტომ იცნობს. აი მაგალითად, ისრაელში სწავლისას, როდესაც თქვი, რომ საქართველოდან მიყავი, ჩემმა ლექტორმა პირველი ეგმითხა, რომ ლაილაშის ბიბლიას შესახებ ვიციო და ძალიან ამაყი ვიყავი. ჩვენ გადმოვინაცვლეთ ლაილაშის სომხურ გრიგორიან ეკლესიასთან, სადაც ბატონი ლერი გვეტყვის ერთ-ორ სიტყვას ამ სოფლის შესახებ, რა ხდებოდა აქ, ვინ ცხოვრობდნენ. ბატონი ლერი არის ამ სოფლის ყველაფრის ცოდნა, ესე რომ ვთქვა, ხოდა უფრო კარგად აგვიხსნის. ყველაფრის ცოდნაზე ვერ დავდებ თავს, მაგრამ რაც გადმოცემით გამიგია უფროსებისგან, წინაპრებისგან, იმას გეთვით, რომ მართლაც ამ ხრი უნიკალური სოფელია ლაილაში, სადაც თავმოყრილი იყო მრავალი ირის წარმოდგენილი, მარტო ებრაელები არა, იყვნენ სომხები, ბერძნები და ყველა ცხოვრობდა სიამტკბილობით და თანაარსებობით მაღალი დონეზე რა. არ გამიგია მეუფროსებისგან რაიმე კონფლიქტი აი ამ ეროვნულ ნიადაგზე, ყოფითი რა თქმა უნდა ყველას შეიძლება ქონდეს. ტურიზმი ალბათ ყველაზე უფრო ადრე ლაილაში განვითარებული ლეჩხუმის და აქ იყო აი ჩვენ რო ვიცით ოქრონიში წყარო, ის თავიდან იყო აი ცხენების და აი პირუტყვის დასაბანად გაკეთებული, რომ ბაზარზე გამოეყვანათ გალამაზებული გასუფთავებული ალღაციდან, სვანეთიდან და რაჭიდან მოყვანილი საქონელი, ახლა ზოგი ტალახში იქნებოდა ამასული საბაზრო ღირებულება რო ქონოდა. და ჩვეულებრივად მთელი მე ასე ვიცი გადმოცემით, რომ აქ გადიოდა, რასაც ქვიოდა მცირე საქარავნო გზა, პირდაპირ რაჭიდან გადმოდიოდა თაბორზე ლაილაში და აქ იყო ციხე ბაზრის ტერიტორიაზე, დაცული ადგილი იყო. ახლაც აი ცოტა ზემოთ ქალაქის თავი ქვია და ისტორიაში მოხსენებულია როგორც სოფელი ლაილაში და როგორც ქალაქი ლაილაში არის ჩანაწერები ესეთი. უფრო დაბა იყო, მაგრამ აი ქალაქის ტიპის და ქალაქათაც არის მოხსენებული. ბატონმა ლერიმ წაგვიყვანა რამდენიმე ადგილის სანახავად. პირველი არის კონცხი, რომელიც სიმწვანეშია ჩაფლული და ულამაზესი ხედი იშლება მთელ ხეობაზე.
კონცხიდან უნდა გადავინაცვლოთ ცოტა მისტიურ, მაგრამ ამავდროულად განსხვავებული სასაფლაოს მოსანახულებლად. ეს არის ებრაელთა სასაფლაო. როგორც აგვიხსნეს, სასაფლაოს ნაწილი მეცხერმა მოიტაცა, თუმცა შემორჩენილია ბევრი საფლავის ქვა. საინტერესოა ის ფაქტი, რომ აქ ხედავთ ქვაზე ამოტვიფრულ ებრაულ წარწერებს. იმდენად ძველია ძირითადად ჭირს საკითხვა, თუმცა ეს მეტყველებს აქ მცხოვრები ებრაელების განათლებასა და უცხოთ მჭიდრო კავშირზე თავიანთ ფესვებთ. ალბათ ძალიან ცოტა სოფელია საქართველოში, სადაც სამი სხვადასხვა აღმსარებლობის ხალხის სამლოცველოა. წმინდა გიორგის ეკლესია 19 საუკუნეში აშენებული. გამოსარჩევია სამშენებლო შირიმის თლილი ქვა, რომელსაც მიწაში მოიპოვებენ. მოპოვების შემდეგ მალები აძლევენ ფორმას, ვინაიდან ჰაერთან რეაქციაში შესვლის შემდეგ ეს ქვა მაგრდება და შესაბამისად უფრო რთულდება გამოჭრა. რა თქმა უნდა, ლეჩხუმური გამასპინძლების გარეშე არ გამოგიშვეს, სახელდახელოს უფრო გაგუშალეს, სადაც დავაგემოვნეთ ამოზელილი სულგუნი და ბატონი ლერის მიერ დამზადებული უგემრიელესი ცოლიკაური. აი როგორც იქნა მოვედით აქ ცნობილ ადგილას, რომელიც ძალიან ხშირად გვხვდება, როგორც კი ჩავწერთ ლაილაში, ეგრევე ლაილაშის აუს აგდებს ხოლმე. ამ ცივი წყლის გარდა ძალიან ცივი წყალია. ულამაზეს ხედი ლაჯანურჰეზე, აქედან ჩანს თემო ლაილაში, აი ცნობილი სოფელი უსახელო, აი უსახელო საიდანაც არის. ხვამლიც. და ხვამლის მთა, რომელზეც დღეს ვრჩებით. ვრჩებით. ასე რომ ულამაზესი სოფელია თავისი ულამაზესი ხედებით და ისტორიით. წავედით. წავედით ხვამლისკენ. ლაილაშიდან ხვამლამდე დაახლოებით საათ ნახევარი დაგვჭირდება. მანქანას პარკინგისთვის გათვალისწინებულ ადგილას ვტოვებთ და სრული აღჭურვილობით მივემართებით დასაბანაკებლად. მოვედით ამ საოცარ ხედზე და მომინდა რომ სადმე აქვე დავბანაკდეთ, სანამ ხედზე შეიძლება. ქარის ეკლესია და ფიქრობ ავიდეთ იქ. აჯობა, ცდილით უფრო ნისლები იქნება და ზემოდან უფრო ლამაზი ხედი. თან ქარი არ არის. Так, я себе узверный каравы. თუმცა ახლა რომელიცაც ვაწყობთ, ეს არის ირას კარავი, რომელიც ახლა დაახლოებით რა იღირება 200 ლარი დაახლოებით? დაახლოებით 200 ლარამდე. არის ძალიან კარგი ეკონომიური ვარიანტი ორი ადამიანისთვის. სუბუქია 3 კილო დაახლოებით. სალაშქროდ შეიძლება აწყობა არის უმარტივესი. ან თავერე რო კარავი ესე აწყოთ და მე უკვე სადაც გინდათ იქ გადაიტანთ. როგორი ჩატია. აღანდ ასე ტრიუქს ქარში ვერ გააკეთებთ, იმიტომ რომ გაგაფრენთ. ცეცხლის დასამთებად შეგიძლიათ გამოიყენოთ სხვადასხვა მცენარის გამხმარი ფესვები, რომლებიც კარგად იწვის. მთავარია გახსოვდეთ, რომ კოცონი ყოველთვის აუცილებლად უნდა ჩააქროთ.
როგორც უკვე ვახსენეთ, წმინდა გიორგის ეკლესიის სიახლოვეს დაბანაკდით. ამ ეკლესიის ადგილას იყო სავარაუდოდ მე-12 მე-13 საუკუნეებში აშენებული ეკლესია, რომელიც დროთა განმავლობაში დანგრეულა. თუმცა 1910 წელს მის ადგილას სწორედ ეს ეკლესია აშენდა. უნდა აღვნიშნოთ, რომ განსაკუთრებულ მდებარეობასთან ერთად ძალზედ საინტერესო ფორმას აქვს. Ამოვაღწიეთ როგორც იქნა. ცოტა დიდი დრო დაგჭირდა მოსასვლელად, იმიტომ რომ იმდენი ლამაზი ადგილი იყო გზატსანახავი და იმდენჯერ გავჩერდით, რომ 1 საათი დაგჭირდა დაახლოებით 40 წუთის მაგივრად. კილომეტრი და 300 არის იმ ადგილიდან, სადაც დავბანაკდით. დაკარგვით, არის პატარა შანსი დაკარგვის, იმიტომ რომ ნიშნულები, რომელიც ადრე იყო დატანილი ხეებზე და ქვებზე, არის ცოტა გაფერმკრთალებული. ამიტომ რაღაცნაირად ოფლაინ რუკებით რომ ხელმძღვანელოთ, ალბათ აჯობებს. კიდევ ერთი რჩევა იქნება აუცილებლად შარვლით ილაშქროთ აქ, იმიტომ რომ საკმაოდ მაღალი ბალახი არის, დაახლოებით მუხლამდე გწუდება. აქ დავრჩებოდი კიდევ დიდი სიამოვნებით. ხვამლი არ არის მარტო ლამაზი ბუნება და გადახედვა ლამაზი კლდეებიდან. არაერთი ლეგენდა და მითი უკავშირდება ამ ადგილს. განსაკუთრებით ალბათ აღსანიშნავია ის, რომ უძველესი დროიდან არგონავტების მოგზაურობა უკავშირდება ხვამლის მთას. ლეგენდის მიხედვით პრომეთე სწორედ ხვამლის მთაზეა მიჯაჭული და რასაკვირველია, მიუთითებს მის მნიშვნელობაზე უძველესი დროიდან. გადმოცემის მიხედვით, ქართველ მეფეებს აქ არსებულ სხვადასხვა მღვიმეში და გამოქვაბულში ჰქონდათ განცსაცავი, სადაც ინახავდნენ განცს. აი, რამდენიმე ისტორიკოსიც ამბობს, რომ როდესაც ქვეყანას გაუჭირდებოდა, ხვამლი ასაზრდოებდა სამეფოს, იღებდნენ აქედან ჭურჭელს, გულისხმება რა თქმა უნდა მოქროულობა და სხვადასხვა საგანძური და მოახმარდნენ გაჭირების დროს ქვეყანას თუ რაიმე კონკრეტულ მიზანს. გზა ძალიან ბევრი გამოქვაბული და ღრმული ხდება. გადავწყვიტეთ რამდენიმე მათგანში ვიძრომიანოთ. ზოგ ადგილებში თოვლი სრულად დაბნობას ვერ ასწრებს, ამიტომ სულ შეგიძლიათ იბრუნდაოთ ან ისრიალოთ. აი, ირამ რო ახსენა ნიშნულები, ძირითადად გამოიყურება ასე. ზევით და ქვევით აქვს თეთრი ხაზი და შუაში იცვლება ხოლმე ფერები. ძირითადად ეროვნულ პარკებში ეს განსაზღვრავს მარშრუტის სირთულეს. იქ არის წითელი, შავი, ცისფერი, სხვადასხვა ფერები, მაგრამ მეტბილიკზე შეიძლება იყოს სხვადასხვა ნიშნულებები. დაგვიწყოს იმას, რომ აღმოვუტო ნაწილში სამი ბილიკი საწყისია და რაღაც ეტაპზე აუცილებლად გაიყოფა.
ჩვენი ლეჩხუმური მოგზაურობა აქ სრულდება, მაგრამ ვაგრძელებთ თავგადასავლების ძიებას. დაელოდეთ შემდეგ გადაცემას, სადაც კახეთის გამორჩეულ ადგილებში ვიმოგზაურებთ.